გოგონამ საქართველოს პრეზიდენტს ქართული ლექსი წაუკითხა მიხეილ სააკაშვილი ბიენალის გამოფენიდან გამოვიდა, როდესაც უცხოელი გოგონა მიუახლოვდა მას და პესიკის უკვდავი შემოქმედებიდან ცნობილი ნაწარმოები საქართველოს პრეზიდენტს ქართულად წაუკითხა. მიხეილ სააკაშვილმა გოგონას მადლობა გადაუხადა. სათანო, გულცამთანო, უცხოდ მარებო, ზილპო, კლავებო, მომიგონემ ზისადარებო, თვალთან არგისი, დამდაგისი, მეხმედან მხცველა, ჰელსა პროლეპსა, უტოლეპსა, შესამქობა, დამამზარებო, ორნი, ტოლნი, სწორნი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. Thank you so much.